გამარჯობთ. თქვენ უყურებთ გაიუს მამალაძის ვიდეო ჩანაწერებს ეროვნული იდეოლოგიის საკითხი. დღევანდელი ჩანაწერი სათაურია: მუდამ აქტუალური შემოქმედის კონსტანტინე გამსახურდიას ლექსი პარიზი 1919 წელს, ანუ ჩვენ დავაშენოთ ქრისტიან სოციალური სახელმწიფო. ეს სერილი წლების წინ გამოქვეყნდა, მაგრამ მას მერე არაფერი შეცვლილა სამწუხაროდ. ამიტომ კონსტანტინე გამსახურდიას აღნიშნული ლექსი და თემა ისევ აქტუალური. უკიდურესი გაჭიროებაა საქართველოში. აბსოლუტური უმრავლესობა მუშაობის გამო იტანჯება. ანდროსკი ზოგიერთი 36000 ლარს იღებს თვეში ანაზღაურებას. ხელფასისა და დანამატის სახით. ზოგი 30000, ზოგი 25000, ზოგიც 20000. ბიუჯეტიდან საჯარო სამსახურში. სხვები უცხოელი სტუმრების გასამასპინძლებლად 10000-ებს და 100000-ებს ხარჯავენ. თითო სადილში თუ ვახშანში. მაშინ, როდესაც მუშევრებს დახმარება არ აქვთ, ხოლო სოციალურად დაუცველებს მინიმალური შემწეობა ეძლევათ. ქართული მიწა იყიდება. ქართული ერის ერთადერთი სასიცოცხლო სივრცე. ოკუპანტების ლიდერები დასეირნობენ საქართველოში და დაქცინიან. ქართული ბავშვების დიდ ნაწილს წესიერი საჭმელი ენატრება. ჰოი უგუნურობა, აღარაფერს ვამბობ, უზნეობა. ჰოი უგუნურობა, რადგან არა მარტო ღვთის რისხვას იმკი, არამედ რევოლუციასაც იმზადე, რადგან ღვთის თუ არ გწამს და არ გეშინია, გახელებული ხალხის მაინც უნდა შეგეშინდეს. რა დროს უაზრო დებატებია, ხალხი გაოგნებული, არ გეგონოთ სანახაობით დაკმაყოფილდება. მით უმეტეს რომ დიდი იმედიდან დიდ იმედგაცრუებაში ჩავარდა და ეს ძალიან საშიში. ფრთხილად ბატონებო, ფრთხილად. ვერ ხედავთ აღმოსავლეთში მიმდინარეობს რევოლუციები. უკრაინაში რა უქნეს კორუმპირებულ ხელისუფალს? ადამიანები დაიღალნენ სამართლობით. სოციალური სამართლიანობის იდეები და დემოკრატიის პრინციპები ისევ აქტუალურია, როგორც ადრე და უფრო მეტადაც. ასე იყო მეოცე საუკუნის დასაწყისის ევროპაში. ადამიანებს წყურია თანასწორობა. უამრავ მათგანს ლუკომაპური აკლია. ყველა ადამიანი თანასწორია. ღმერთმა ადამიანი ყველა თანასწორად შექმნა. მაგრამ ფულით გაქსუებული ბურჟუები და ყავლგასული არისტოკრატები თუ ახალი არისტოკრატები მაშინ მეოცე საუკუნის დასაწყისში და ახლაც 21 საუკუნის მსოფლიოში და განსაკუთრებით ჩვენთან არ შეცვლიდა. მართალია, მართვის მეთოდები ცოტათი შეცვალეს ისე თავის კომფორტულობისათვის, მაგრამ ვერ იქნა და ვერ მოახერხა კაცობრიობა ქრისტიანობის პრინციპების თანასწორობის სრული დამკვიდრება ამ დალოცულ დედამიწაზე. ყოველთვის იქნება ადამიანთა მასების უკმაყოფილებები, სანამ არ მიხვდებიან მართველი ადამიანები, რომ ყველა მათ შორის უბრალ შრომელ ადამიანსაც სჭირდება ადამიანური ცხოვრება. კონსტანტინე გამსახურდიამ ადამიანთა თანასწორობის იდეას, ქრისტიანული თანასწორობის იდეას მიუძღვნა თავისი შესანიშნავი ლექსი პარიზი 1919 წელს. მან მთელი ჩაგრული კაცობრიობის სახელით გენიალურად ქართულ ენაზე გამოთქვა თაობებისა და თაობების ნაოცნებარი. დღევანდელი პოლიტელიტა, ხელისუფლება და რეკლამირებული ოპოზიცია თანაბრად დამნაშავეა, რადგან სოციალური სახელმწიფოს მშენებლობაზე უარს ამბობს. უარს ამბობს ქრისტიანულ პრინციპებზე, ანუ ნამდვილ ჰუმანიზმზე, ქვეყნის მართვაში. მეგობრებო, ჩვენ უნდა ავაშენოთ ქრისტიან სოციალური სახელმწიფო. პარიზი, 1919 წელს, კონსტანტინე გამსახურდი. ხედავთ ერებო, რევოლუციის აღვერახსნილი დახქროლავს რაში, და ცეცხლის სვეტი გადახიდა მზემ უკუნეთში. ოკეანეებს გადაულახავთ ნაპირის ზღუდე, გრანიტის დამბა. მიწამ უცნების სისხლი დაჰლია. მიწა ღმერთს შეცვდა და ეზიარა. და გახსნა ღმერთმა ძლიერი ხელით მიწის სხეულზე მწარე იარა. ფერმილეული კრთალი ლანდები ოქრიან ციდან ტკბილი სიმღერით და ჩამოეშვა მზის სიმაღლიდან ნარინჯისფერი სხივის ჩანჩქე. ევროპის მკვიდრნი ამდგარან მკვდრეთით და პოზაუნებს ახმაურებენ. შუბს აი აბზმა ატყვიათ სისხლის და გარო ჯული ჭრილობა უზე. თუჩზე ღიმილი შემოხმობიათ, როგორც იარა ქრისტეს სხეულზე. კრთოდეთ მაღალო თვალში უდგამო სასახლეებო, ოტელებ ღამის ბარებო. თქვენ მოედნემო სენ ჟერმენის კონკორდ და კლიში. არ გერიდებათ თქვენ უფლისენის,
უთო არა გაქვთ ვაცხოვრის შიში, შენს ეიფელო ბაბილონო ჩვენ საუკუნის, მოდის გრიგალი ვერგიშვილის შენ მეხამრიდი, ეგარ გეგონოს არც მაროკო, ალჟირან ტუნის, არც გერმანია ალბიონი ცრუ და პირფლიდი, როგორც ლანქე ვაგრამის გზით და ეტუალით ბრბო გაექანა ნოტრდამისკენ მირაბოს ხიდით, ოლანდება სინამდვილე ნახული თვალით, ის მიზახელი პოზავნის კიდიდან კიდით, მოდის უფალი ფეხშიშველა გაუკითხავი, დაგეკითხება, ეგ თქვენ ხართ სულს ფულზე ხიდით, მოდის უფალი მოკრძალები დახარე თავი, ეპიფანიის სასწაული დღე არის დიდი, ქუჩები დიდი მოედნები და ბულვარები აევს ხალხი, დიდი ქარხნები რესტორნები დასინებები და ცარიელ ისმის კივილი შრეამული, საერთო ელდა პურპურის რემლით ატირდა ზეც ავარდა ალი, განკითხვის დღეა სიგნალი სიგნალი სიგნალი, ცეცხლის ტოგებით ბიჟი მხედრები დააქროლებენ ცისფერ ტაიჭებს და ამბოხების პირქუში მდევი კაცთ კანონებზე გადმოაბიჯებს, ჩუ მოუსმინეთ მილიონების ენა შეუსხამთ ცისფერ დაფთაფებს და მათხოვრები ხელყავაჟნებით ამტრევენ ბირჟის დარკინულ კარებს, ერთს მოელოდნენ მილიონები დადავარდება ვინმე ქადაგად, ვისაც ოცნებით ზრდიდნენ მონები მოევლინება მსოფლიოს ცხადად, ახალი მოდგმა ადამის ტომის მაღალ ღვთაებას უმღერს ოსანას, ახალ სამყაროს სამყაროს შრომის ქრისტე უბოძებს ისტიურ შანას. 1923 წელი, 10 თვე, პარიზი.